აჭარის მთავრობის პრესსამსახურის ოპერატორი და გაზეთ აჭარის ფოტოკორესპონდენტი ბათუმის 38 უბანზე აკრედიტაციის დამადასტურებელი საბუთის გარეშე შეუშვეს. უბნის კომისიის თავმჯდომარე აცხადებს, რომ აჭარის მთავრობის თავმჯდომარის არჩილ ხაბაძის ვიზიტის დროს მთავრობის პრესსამსახურის ოპერატორს და გაზეთ აჭარის ფოტოგრაფს აკრედიტაციის დამადასტურებელი საბუთი არ აღმოაჩნდათ, რის გამოც მათ გადაღება აეკრძალათ. ნინო მალაზონიას გამარტებით მოგვიანებით მას ბათუმის 39 საარჩევნო ოლქის თავმჯდომარე კახაბერ ჯაიანი დაუკავშირდა და ტერიტორიაზე აჭარის მთავრობის პრესსამსახურის წარმომადგენლის და გაზეთ აჭარის ფოტოგრაფის დაშორვა მოსთხოვა. საკითხთან დაკავშირებით თავად ოლქის თავმჯდომარე კახაბერ ჯაიანი სატელევიზიო კომენტარს არაკეთებს, ხოლო 39 საარჩევნო ოლქის იურისტი ამბობს, რომ მაღალი თანამდებობის პირის უბანზე ყოფნის გამო ფორსმაჟორული სიტუაცია შეიქმნა, რის გამოც ჟურნალისტები უბანზე დაუშვეს. ფაქტთან დაკავშირებით აჭარის მთავრობის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური სატელევიზიო კომენტარს არაკეთებს. ბათუმი 79 უბნიდან უსა ოლქიდან და მოგცეთ მომცესარი ბატონმა კახამ თორცდები მითხრა რომ ესე დაუშვით ტელევიზია უკვე სამსახური უკვე ადგილზე ჩვენ არ გვაქვს უფლება გარეშე პირებს ოლგვარი აკრედიტაციისა და მოწმობის გარეშე იქნა შემოშვებულები საარჩევნო უბანს. როგორც წესი აკრედიტაციის გარეშე ჩვენ ჟურნალისტებს არ უშვებთ არც ერთ უბანზე. აკრედიტაცია არის სავალდებულო მოთხოვნა, მაგრამ იმ მომენტს, იმ შემთხვევას, როცა არის მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის მქონე ამორჩეველი, პოლიტიკური ან რელიგიური ლიდერი, როცა მიდის და აძლევს ხმას, ამ რამდენიმე წუთის განმავლობაში ჩვენ არ ვაბრკოლებთ იმ ჟურნალისტებს, რომლებთაც არ აქვთ აკრედიტაცია და მხოლოდ ამ შემთხვევისთვის ჩვენ უშვებთ გამონაკლისს და მათ ხელს არ უშვით, რომ მოახდინონ ფოტო ვიდეო გადაღება.